fetva şey yok bana şey diyorsun. Mesela burada duruyor burada bir isim adı. Daha iyi para da daha iyi çalışsın. Fetva bu bir de sitmin daniye. Sağol sağol sitmin daniye. Şöyle azı şey akşene başı sitmin. Mesela burada bir dağmış var. Şöyle azı şey. Zanlıyor bir içinde. Zanlıyor bizim evde kavaş. Fakat öyle başlayalım. Azı sağlar onu değil mi tabii. Karşıda azı şeyine bulmadı. Öyle yapıp öyle bakın kalit. Azı şeyine bulup kalmıza ile basta. Manum diye. Andrea sitmin daniye bulmuş para bize sürdüğünden böyle devam atız. Sitmin de bir de duruyor bir de para bize bir devam atık da. Zusta dramı dönüyorum etkisi istiyor. Yağda çekiyorum. Silvazörlük aldı. Patriyaktan İslam'da ise bile kosmetikleri promur çatıyoruz. Bile kalın ama şefi dramı bir davut kayıt aldı. Şeyle boğru şefi dertte de. Kimet ya kayka o bir yok dağın tam diye bak. Balık bunu çevirdi. Canım oldu ki. Tüfeğiyle işim etki de. Bu çamı oldu. Tüfeğiyle işi dağın tepki olurdu diye. Şefi dağın adamın tepki kupimi oydu. Vatı tımayı bu kardan suyuydu. Bu bari bu kardan suyuydu. Bütün bir kez sonra lağıza bir günde orma şey sadece bu da namusuyla bir ara kavit. Tam arkadaşlar bir tavır tadı sen arkası. Her bu ki davası sık sen para bilsemiz gardakta. Zusta dayı bir ulu yok sen de bir kez muhtaysırım. Ayız adzariz karkasına dağın tavırıza bir de tane bu ihmali bu da bu izleme de babam dayı sözü. Tahliye dedi şenseye. Marto iz penya surat geldi. Allah bir şenseye de dağın var ya. Tavara iz sonra bir marto da sonra bir marto ayı sözü. Sen de sonra da xoğut. Sen de sonra İsa uğurmazsan. Sonra bir tese çiğer çevirsin. Kesinlikle. Ama bu da ama çünkü bana sahip olmalı. Biz gidiyoruz sağlık sahibidir. Çünkü kapanatız, onumuzda sağlık sahibi şey suda, artık onumuzda sağlık sahibi sakat oskat, ulus patriarkat, ilya meori dandıkında. Çünkü kapanatız, sıkıyım savrat, onumuzda sağlık depremiz. Patriarki gamu var, çiğes episkopusak, ise onumuzda o kıtlı sikol maşin, oca iz patriarkat gamu var çan, da onumuzda kut depremi var, çünkü kapanat olduğu siz koyu patriarkat tek kut kadar. Ama sonra izleyen bir fikir oldu, yalnız zahmet ödresi bir Çünkü gördü, akademimiz gördü, daydı. Misses Mokalay'ın istoriya, Rauf Samadabes kaldı kapete, bunu çünkü gördü, daha ödü, tez istoriya da. Sarı dedi, oca, sadece trobeli kalktı, çünkü ne kresi ise, sulit o samuzda açmadım da, o sahuri tıl sakart olmuş. Tıl sakart olmuş. İnan, adzeli biz 36 prosentli, 36 metriski de, daketinliği bu, daformuliği bu da, harik o aşın, rad tresa, o saşını öder, rad tresa, 36 prosentli, rad tresa, tresa, zarı dedi. Ya mis kılışı, yutun da sonra mis kılışı Ramdeyir abi yoktu. Ramdeyir abi gafet et. Zarımız gene çay var, eset eklesiye, tan Mart öklesi şeyine bulmak yer yok. Ma şimdi bu tarih dedi ki, evde eklesiyesi de halk şovuz. Halk çok avuç koyu bulup dişe dön, adamiyen evam ta oğlu, mahalit suda mırtı iştaki var apı. Mahalit suda tülücü isteyeli, mahalit suda tümerta mırtı yatı, mahalit suda tık sahur eba, mahalit suda tüle damı kılı bulu başı, onda kopil bulu mertan, mahalit suda zarımız gene sola peri. Sarkut gavuç koyu bulup, bir regiyon evi, tüleli Sadece halk çok mu unutmuş sert. Tabi ara tu var tres kadar mı insan atıyor. Ya eklesi unut kore bazı galiba var ki sert mi unutmuş bir men. Adem ben bir video den ise garda işte video den yapıyorum. Video den bu ziyaret bile bir video den ses sağlıyor böyle adam yani ara o işte ara ziyaret bu da. Titik mi sen sakat olsi özgür var ya bu. Teli istuar etti. İko mu unutmuş var. Teli acar iko mu unutmuş var. Ta tu şeyti kesur etti. Su mu espadesi kesur kutuyor bile. Su mu unutmuş var. Tabi mutlaka. Tabi Ama sakın bir daha işlemiz. Ve sakın etmez o. Ese Marti vardı bu. Sakın etmez ise Marti vardı bu. Tabi ne kod muhut sebi. Tam muhut sebi de kod azari sağsı da mu akal gazdası. Akal gazdası kod asat sini. Tut ona bir türlü bu da. Mesela siyah bu da. Usta dres nakhe. Amiske ona da bu abu. Amiske mi kaldı. İse ve televizye bir ağaç. Uşa o böyle. Amiske rayı. Biz pimosu kurup değil. Ağaç sebe bir kurup. Komunu sebe usat. Spesial pimosu uşa oldu. Rom bu değil. Bilis momenti. Tahim sile bine. Dur ağaç. Bilis sonra zarbı içinde. Amdeyin filmi gosu. Şöyle kart veriyoruz, kadar hep bu gitar mı etkin? Ama dedi filmde bahsiz, o çantı tuhaf, böyle bir borda, okro khayna bu dağrı gider. Abi, ay, biz o mesela sahi evet arama için. Mesela usta dedi ki, metodik bu zorla böyle, ay, bu dağrı ile ağaçsa ise, peşerle bulur imaşı, bu dağrı ise, bu dağrı ise. Usta da, erti erçi, razı, komüniste bir usta, tıkırtı hep burada. Usta da, ana veri, gaskoya var. Burada gaskoya var, teknoloji bir şey. Maşı komüniste bir usta, Facebook'u yarık oda, televizyon yarık oda, proklamasyon sağlık serüvenin de, gazete bir tavsiye serüvenin olmaz. Ես սկոլապերի տելևիզիդա ինտերնետը տեղա, սկոլապերի դա ինտերնետ չկսել դեղա, սկոլապերի դա, ես գանսկարը դա, սկա դա անաչելի, մետոդ է բես է, սկոլապերի դա գիվ, արսկի դա ուխոցի ատ, իգիվի ոմրոտ, սաշոլի Az rolü başı etsuat. Ama gel, video da üniversitede şey. Üniversitede eskatörü bir kadın mı yuvan akı da ürtiyor tabi bir daha etsuat. İse de ürtiyor tabi bir daha etsuat. Orada halkı bu modu yada komünist sarı gün. Komünist bir parti et az rolü bir gazdi ya da mı ya? Şey diz patriye et. Rumus o zayık arba da şey samsın. Tasat seni yaz. Da de di tanımda o vaziyet. Da ben maksuz an tanımda ötürüldü. Bir şey koydu bu arada. Metbirat da
ატლიეთა რო შედიოდნენ შეხვედრაზე წელში იხლებოდნენ რაღაც საიმართებოდნენ ამ ადამიანებს ამდენს მოუყოლია ზოგის ახსარება ჩაანბარებია ბოლოს და თქოს აი ამბიციო რა ხდებოდა ამ ადამიანთა შესვლის დროს პირიქით მიდიოდ თუ რაღაცა ჩვენ იმაზე გადმოგვიყვანაო და დაგვემუშავებინა ეს ადამიანი აქ გამუშავდა ყველას ყველას რაღაც საჩუქარს დაუკეთა დაელაპარაკებოდა რა არ ელაპარაკებოდა რელიგიაზე აი ეს რაღაცა ურთიერთობებით ამით ეს ადამიანები წამოიყვანა მე ამ ადამიანების შვილები გახდნენ ეკლესიურები ახალგაზრდობი გაიხსო ტაძარი ცვეთი ცხოველი იყო სავსე 1917 წელს ავტოკეფალია მოიპოვეთ მაშინ გაიხსო ცხოველი ეზო გადაიჭერა და მეორე აი ესე რამდენი წლის შემდეგ ტაძრის გადასვლა იყო პატრიარქის ახსარდლების დღეს სავსე იყო ტაძარი და იმ დროს ადამიანები ყველა იხსენებდა რომ იმდენად რაღაცა მნიშვნელოვანი ხდებოდაო ჩვენ იმაში ვერ საცნობიერებ ანუ რაღაცა გაუცნობიერებ ყველა სულოდა იმ დღეს იყოფილიყო წარმოიდგინე აი ყველას ვინც იმ დროს თბილისში ცხოვრობდა ცხედაში საქართველოში ყველას ჰქონდა ერთი სული რომ იქ იყოფილიყო და რომ ყველა რაღაცა რაღაცა ახალს რაღაცას ელოდებოდა რომ რაღაცა უნდა მოხდარიყო მაცხოვრებაში ჩვენ ქვეყანაში ვერ შეცვლიყო და ყველამ დავინახეთ რომ როგორ შეიცვალა ეს ქვეყანა და რამდენი რამე გამოიწვია ადამიანის პატრიარქობა და როგორ შეცვალა სასწაულ უცხოეთში საქართველოს ეკლესიას არავინ არ აღიარებდა ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად აი ესე რაი არავინ არ თვლიდა რომ შენ საქართველოს ეკლესია რაღაცა წარმოადგენდა არც ბერძნები არც იერუსალიმის საპატრიარქო არც არავინ არაფერ არ თვლიდა წარმოადგენდა და პატრიარქის ხელში ჩვენი ადგილი დავიჭირეთ მოიპოვა საქართველოს ეკლესია მის ისტორიული ავტოკეფალიის საფუთები აღუდგინა და ესეთი მაშინ ძალიან დიდი ბრძოლა იყო მაშინ და საბერძნეთის ეკლესიას რომ ჩვენ წარმოადგენენ ჩვენთვის ეს პატრიარქი ახლა მოგვანიჭეს ავტოკეფალია და პატრიარქმა საბუჩი სანამ არ ჩააწერა რომ არა თქვენ აღიარეთ იმ 1500 წლოვან ეკლესიის ავტოკეფალიას მანამდე პატრიარქმა ეს სიტყვები არ ჩააწერა და წლები გაგრძელდა ამაზე მუშაობა ძალიან მარტივად შეიძლებოდა ეს მეგობრო ეტომუსი საბერძნეთის ეკლესიიდან და გვექნებოდა ეს მაგრამ არა იმდენად მნიშვნელოვანი იყო ასწრები ჩაწერა რომ აი ესე ჩვენი მილიონი მოგვეძღებინა ჩვენ დამოუკიდებელი ეკლესია ყოფილიყავით ისევ ისე ოღონდ არა დღევანდელი აღიარები და დღეს შენ კი არ მიღიარებ მე ამ ავტოკეფალიას უცად ამაზე ხალხგასული შენ აღიარებ აი იმას რაც ადრე იყო მოდი საბუთები არ ქონდა ამის და რაღაც ეს საბუთები მოარყოებინა და ოღონდ ამისთვის აი ბოლომდე ბრძოლი და იმით მოიპოვა მის მოწინააღმდეგეებმა და ეს დოკუმენტებში ეს ჩაიწერა წარმოიდგინეთ ესე რომ ესე დღეს რომ მიღებული მოს მარტივად უყურებთ ამას ეს იყო საოცარი რაღაცა წარმოიდგინე და დღეს მართლა ვიღაცები გამოდიან და ატრიალზე ლაპარაკობენ უბრალოდ აი ზოგჯერ აი აი რაღაცა ვერ ვაცნობიერებ ხოლმე და ერთ-ერთ ადამიანს ვესაუბრებოდი რაღაც საუბრობდი წარმოიდგინე რაღაც ვესაუბრებოდა რაღაცაზე და აი პატრიალზე დამეწყო ცუდად ლაპარაკი ამოდეს გეუბნები ეგეც არის ახლა მოდი ახლა დედაშენზე და მამაშენ დაგილაპარაკები ესე მეკი აი ეს დედაშენზე რომ დედაშენი არის მეძავი მამაშენი არის ესეთი რომ სპაკადრებო როგორ უნდა მელაპარაკო თემაზე ზუსტად აი ხეთქი ვერ ხდებით იმას ეს мама არის ჩვენი კი ვერა ცნობიერი თამაჯო ვიზე ლაპარაკობთ უბრალოდ აი ეს ვინ არის ჩვენთვის როგორ ბედავთ აი ამას ლაპარაკს ეს არის ჩვენი ერისბრალი რომ გავაბედინეთ მათ ვიღაცებს აი ზოგი რო უყურებ ხოლმე ტელევიზიაში ამ ძალიან ფიქრობ ხოლმე ჟურნალისტი წარმოგიდგენ ზის და სვამს კითხვას და ჟურნალისტი რომელიმე სხვა ტელევიზიაზე რო თქვა რაღაცა არასწორად რომ ეს ჟურნალისტი არ მოწოს ამის გადაცემა ფიში გივარდება შენაც გეუბნები როგორ კადრული შენ გადაცემაზე სხვა ჟურნალისტი ესე ილაპარაკო როგორ ბედავ შენ უფლება არ აქვს შენ ტელევიზიაზე შენ სხვა ჟურნალისტი ესე ისაუბრო წარმოიდგინე უფლება არ აქვს იმ ჟურნალისტ ესაუბრებია პატრიარქზე ესე ჩუმა და უსმეს პატრიარქზე პოლიტარქი ესეთი პატრიარქი ესეთი რაღაც საშნელებს ლაპარაკო ესე და უსმეს და წარმოიდგინე ამ ჟურნალისტს შული ჯვისარა დაჭირდა იქ პატრიარქთან და დაუსვეს პატრიარქმა თუ რამე ჭირდა თან პატრიარქი გვიხვალს და გიჟდები პატრიარქზე შული წმინდა როგორა წმინდა შენთვის წმინდა არ არის შენთვის წმინდა არ არის შენთვის мама არ არის თუ შენთვის რომ мама იყოს და შენთვის რომ პატრიარქი ყველაფერი იყოს შენ ამას არავის არ გააბედინე ერი ამას არ გააბედინებს ამას არ შეიძლება ეს არის აი როგორი რა ვიცი ამის გამო ერი ძალიან დაიჯდება ეს ერისთვის არ შეიძლება, რატო რომ ის ჩვენ რომ ამოსიხელა ეს ესე მოვეკეცი. დავატყუოთ ამოსიხელაია, ციხეში ჩავსვით, ცილი დავწამეთ, ესე მოვეკეცი ამოსიხელაიას, შედეგად რა მივიღეთ მე? საშნელი შედეგი დაგვიდა მე. მეორე მსოფლიო ომის გაწმდა თელი საქართველო, ოჯახი არ იყო დარჩენილი, სადაც ერთი ადამიანი არ დაიღუპა. ეკლესიების გრევის და ამის შემდეგ ერთი ოჯახი არ არსებობდა. რო ჩახვიდეთ, აი სიგნალში რო ჩახვალთ, ნახავთ იქ არის ეს ომში დაღუპული ჯარისკაცების სახელები და გვარები და სოფლებია წარმოიდგინეთ. ისეთ სოფლიდან ერთი სოფელი სადაც ხოროდა მაგალითად 100 მოსახლე, 100 მოსახლედან არის 30 ადამიანი გარდაცვლილი. 30 ადამიანი 100 მოსახლედან. ანუ წარმოიდგინეთ, ყველა ბიჭი დაიღუპა.
მინც მოჯაში ცხოვრობ, სოფლის ცხოვრობდა. სოფლებში თუნდაც აღარდარჭა ახალგაზრდობა თქმედა 600 1000 კაცი გაიწვია საქართველოსთან. მაშინ იყო საქართველოს მილიონახევარი. 3-4 მილიონი მაგალითად არ იყავით. როცა მეორე სოფლიო მიდაიწვა მილიონახევარი ქართველი ცხოვრობდა საქართველოსში და მილიონახევარი აქ არის მოხუცი და ყველა. 600 000 კაცი გაიწვია საქართველოსთან. 600 000 კაციდან 300 000 ადამიანი არ დაბრუნდა. ანუ ნახევარი 300 000 ადამიანი დაიწყო ბრძოლის ხელზე. და არ დაბრუნებულა. ეს შედეგი იყო ზუსტად იმ საშინელი პერიოდისა, იმ თაობა მანგრია მაშინ ეს ეკლესიები. და ეს შედეგად მიუღეს ყველა ოჯახში მიცვალებული შესვენა წარმოედგინეთ. ზოგჯერ ეს არის და მას ულაპარაკოთ, გონია როგორც ეს წრიული და კი არა, უბრალოდ ეს სამრეალობა თვალ უნდა გაუსვათ, ესე იყო წარმოედგინეთ. ესე მოხდა ეს ყველაფერი და ძალიან სამფრთხილო არ შეიძლება, ესე იმიტომ რომ თუ ერი გონს არ მოეგო, თუ ერმა შენდობა არ ეთხოვა ამაზე, არ შეიძლება ეს ჩვენი სასჯელი გახდება, მე ჩვენ ამით მე ძალიან დავიჯებით ამ ყველაფრით და ძალიან დიდი სასჯელი ხდება. კათოლიკოს პატრიარქია, თან როგორი კათოლიკოს პატრიარქი, როგორი სამაყო, როგორი თელი მსოფლიო პატივს წარმოგები, თელი მსოფლიო ყველა, ვინც ქრისტიანი ჩამოდის, მე მასთან სახურ წლები მომიწია მასახურება და ხედავ ადამიან რომელიც დღე-ღამე მისთვის არასებულს, დღე-ღამე დილით უთენიათ გებოდა იესოს ლოცულა, ჩორო გვეძინა ის ლოცულოს მისთვის. რამდენჯერ მახსოვს ღამე წარმოგები, რამდენჯერ ღამის 3 საათზე, 4 საათზე და წამოდგა და ხუთი სამონები ვიკითხოთ ერისთვის და დააგვაწერენ სამონების კითხვას ღამე. ისაი რამდენისა თელი ღამე საუნების კითხვაში გავათენებინებ და ხოლმე ორი გეობის და მე დიდი თოლი თელი შეხვედრები ქონდა და ადამიანებმა მას უარით საყოველფერი ძალიან მარტივად ეს ყველაფერი და ვისაც მასთან პირადი შეხება ქონია როდესმე ის არაფერსა მან ის ეს გომარეობა მის და ზუსტად აი ამის მოსპობა უნდა ეშმაკს ამის განადგურება უნდა ეშმაკს რომ ეს ყველაფერი საოცარი ადამიან ძალიან აი დღევანდელი სახარი რაც ავიკითხეთ დღეს ზუსტად ამაზე ნუ გეშინია თუ თქვენო თქვენზე ძალიან ბევრი ცუცი თქვია ნუდეშენ შემზე დღეს უცუდი ქრისტე მე შემზე დღეს ესე მე გამაგრე ჯვარზე და თუ ამზა საირჩე რა პრობლემაა თქვენ ესე ამას იყურა თქვენ ესე მოგწევია ამაში პრობლემა არც არაფერი არ არის ზუსტად ესე მოგწევია თქვენ ისე თუ ესე მოიწე ყველა წინასწარ მიყოს და ერთერთმა ბერმა მე პატონისაზე ვიყავა ძალიან ცივი ბერია 60 წელი არ დაუტოვებია მონასტერი საერთოდ 60 წელი თან პატონისაზე სხვა მონასტერში საერთოდ ხოლმე მონასტერში ცხოვრობს 60 წელი ამავობაში და მე ხასტრო როგორ ყარებია თქვენი პატრიარქი ღმერთს? როგორ ყარებია? რატომ ეს მაინც ეს კითხვა დაუს? ამ ხელა ცილის სამო რომ მოიგონა, ესე იგი როგორ ძულს ეშმაკსო? თქვენი პატრიარქია, როგორ ძულსო რომ ესეთი თანო მისგან თავისივე შულს დააბრალებინა, ესეთი რაღაცაო. მისივე ხელით ნაკურს დააბრალებინა, ეგეთი რაღაცაო. როგორ ძულსო ეშმაკსო და როგორ უყარსო ღმერთსო რომ ბოლომდე წმენსო? აი ხო გამოაჩინა ხო ჩვენ წარმოგიდგენა ხო ვინ მოითმენდა ამას წარმოგიდგენა? ანუ ისე დონეზე ეს სულში არ ფიქრობ ხო მაგაზე? ისე დონეზე დააყენა ეშმაკმა ესა. აი შენზე რა უნდა თქვა რომ გაიგეცხოთ ახლა მე რეკავდე ხოლმე ახლა რაღაც ეს ბოლო პერიოდში შენზე რაღაცები როდქეს ამ შესამოსელსი ამ ყველა წესები და მაგრამ გვარამიდან რაღაც გადაცემი და მეორე მომ მაგო ხარ ბრაზდები ხარ გეცხლა როგორ და მეცხოს რაც პატრიარქზე თქვის იმის შემდეგ რა ხა უნდა გეცხოს აი სირცხვილია რომ გეცხინოს უბრალოდ ისეთი რაღაცა ისეთი რაღაცა თქვი შენზე რა უნდა აი რა უნდა თქვა ახლა შენზე ისეთი რამე რომ შენ ახო გული გაგესა და გეტყვიო ჩაიკეტო და ვაიმე რა მაგადრე და ვაიმე რა რა პატრიარქზე თქოს ეგეთი რაღაცა ნახე როგორ რაღაცა ქრისტეზე რო ამბობდნენ ეს არ გესმოდა რატო არ გესმოდა ცი ქრისტე გააზრებული არ იყოს ბოლომდე რაღაცა შენ თანამედროვე არის ეს ქრისტეს ეცეოდე შენ უცხო გეცეო ვიღაცა ხო გული ქრისტე აიქო ნათესავისად მოგეცა გული გატყინა და გიჟდები ტირიხა როგორ მაგადრეს როგორ განმიკითხეს ამდენი სიკეთე გაუკეთე იმან როგორ სიკეთე როგორ დაამბრუნა ცუდა და რაღაც ამაზე ანუ ქრისტიანი ხარ და გავიწყდება რომ ქრისტეს მოწესე შენ რომ მოგხსენ ეს რა პრობლემა მაგრამ ეს მაინც არ გესმის ხო და აი პატრიარქმა ეს ყველაფერი თავისივე მაგალითით გვანახა წარმოგინე ადამიანი ამდენი წელია ბოლო წლები განსაკუთრებით ბოლო 4 წელი ეს 40 წელს თან ნახე რომ რა დროს დაიწყოს ბრძოლა ყველაფერი დაიწყო ბრძოლა ნახე რომ ის როდესაც პატრიარქს 40 წელი დგებოდა ახსადრებიდან აი რაღაცა საუბილო თარიღი დგებოდა როცა თელქვეყანას თუ ბეზეიმა ეს დღესასწაული მაშინ დაიწყო და ნახე როგორ დაიწყო ბრძოლა როგორი ეშმაკი როგორი მსაყვარია ნახე როგორი გათვლები აქვს ეშმაკს პირდაპირ პატრიარქზე რომ დაწყებულიყო ბრძოლა ყველა დაუპირისპირდებოდა და ნახე დაი ყველამ გამაზე არავინ არ ლაპარაკობს ტელევიზიაში ამაზე არავინ არ საუბრობს ნახე როგორ დაიწყო იმ თვითონ იმ ეპისკოპოსმა ეს გამოძიება პატრიარქი არის ძალიან კარგი პატრიარქი არის ერთგული ქვეყნისა ერისა მაგრამ პატრიარქი ხავს ვაკუუმში მოქცეული ყავს ვაკუუმში რაღაცა ქალია რაღაცა ესე ჩtildeოვანი მართველი რომელიც მართავს ეკლესიას და იმას ეს პატრიარქი ხავს ჩაჭერილი ტელევიზორს ყული გამოთავულია პატრიარქს ტელევიზორს ვერ უყურებს ვერაფერს პატრიარქი ვერ ხედავს და პატრიარქს ნახე რა დღეში აგდებენ
ამას კი არ ვინარ ამ კითხოს, კი არ ვარ ცივი ჟურნალისტი ამოსვას. ჯო, ეს ყველაფერი ხო 3 წლის ლაპარაკობდა ამას. და პატრიარქი 40 წლის პატრიარქია მანამდე. Da ის ადამიანი სემსკობოსი პატრიარქთან მსახურობდა უკვე 15 წელზე მეტი. წარმოიდგინე, ამ მის ხელში იყავ 15 წელი, წარმოიდგინე. Და მანამდე როგორც ხსნი ხარ, სემსკობოსი ამდენი წელი, წარმოიდგინე. ამდენი ხარ მსახურობ. ეს მანდ რა შეგიმჩნევია? ეცნო საუბარს ამაზე, რომ პატრიარქს ესე დაი, პატრიარქს როგორ ეცემდა ხალხო უშუალოდ პატრიარქს. Და პატრიარქი გავათავსო და მართლმხრებისაგან. აი ეს მისი ეს ოქროს თევზები და რაღაცები ჩამოვაშოროთ. იმიტომ რომ პატრიარქი შემოჭრილი ხავდა პატრიარქს ეს სექცია პატრიარქი მე სიგიჟემდე მიყვარს მე რეკავდი რომ როგორ მეუფეს პატრიარქი არ უყვარს გიჟდება პატრიარქი შენზე მეტადობას პატრიარქი და მეთქი არა მე ვიცი მათი გეგმები მეთქი მათ უკვე ეს გეგმები დიდი ხნის გეგმებია პირდაპირ პატრიარქს ვერ დაიწყებ პირველი გადაცემაში როგორც კი გამოვიდა მის წინა ფიო ეს არ არის ქალბატონის წინააღმდეგ ბრძოლა ეს არის პატრიარქს მე პირდაპირ პატრიარქზე იყვია ჯერ ამას არ აღარ იყვია და ნახე ნენელა ნენა როგორ მოამზადეს ჯერ ანუ ჯერ შეაჩვიეს საპატრიარქო ცალკე გამოყვეს და ეკლესია ცალკე დაახენეს. საპატრიარქო ცალკე გახდა და ეკლესია ცალკე იყო და მერე ნახე ნენელა დაიწყეს მერე. მერე უკვე რაღაცა პატრიარქის თანახე რა სამბუდა მაშინ ეპისკოპოსი გადაცემას უყურე ჩავწერე ხო უსმის. წარმოგინე ადამიანიო, ოპერაციაზე არის, ოპერაციას იკეთებსო და მოკლა უნდა თუ ანერგულობა ეს უთხრეს და კლავენო პატრიარქსო. ნეო გიშდებიო პატრიარქსო, პატრიარქს კლავენო ეს ადამიანები. და ეს კაცი 3 წლის შემდეგ ამბობს თან გახვილის გარეთ როგორი ხმით და ყველას გასვით ის სახე, ნამდვილი სახე, მისი პირადი სახე წარმოგინე და როგორი არის რა სიტყვები იხმარა პატრიარქზე მე. და დააკვირდი და ერთ ჟურნალისტს არ დაბადებია, კითხვა და უთხრას, მეუფე, ვიცით რა მაინტერესებს? თქვენ ეს ახლა გაიგეთ, ერთი დაიო თამაში მაშინ გაიგეთ? თუ მანამდე იცოდი მის სახე და თუ იცოდი ეს ყველაფერი მის სახე. ეს ყველა მაშინ მისი ხედა როგორ ეკურთხე? მაშინ რატომ პირდაპირ რატო არ თქვი ეს ყველაფერი? რატომ მალავდი ამ სიმართლეს? თუ ეს ყველაფერი იცოდი, თუ არ იცოდი ახლა დაიგე, ხუთხოვილია, დასნიშავ. კაცი ყვები იმასო, ზვიადის თურმე როგორ მოექცა. კომუნისტთა როგორ იყო შეკრული. იმასა როგორ იყო? ახლა დაიგე ეს ყველაფერი? ამ ხელა კაცმა? მანამდე ეს ქვეყნის ისტორია სამეგრელოში დაბადებმა და გაზრდილმა. მაშინ პატრიარქზე რა იცხვებული? შენ ეს ყველაფერი არ იცოდი? მაგრამ ნახეთ, ამ ადამიანში კი არა საქმე, ეს არის ეშმაკის დიდი მახე დაგებული და ნენელა ამ ყველაფრის წინააღმდეგ. ვისაც ადამიანს გონება აქვს, აზროვნება აქვს, ანუ სომიხვება ლოგიკურად ამ ყველაფრის ამ ჯარს სომიხვება, ყველაფერს გაიგებს. ყველაფერს გაიგებს. ადამიანი წარმოიდგინე ოპერაციაზე და შენ ეს იცოდები. ერთი წლის წინ გეთქვა, 10 წლის წინ დაგეწყვეს ყველაფერი. რაღა რაღაცა გეგმები რო ჩაიშალა თქვენი პატრიარქთან დაკავშირებით. რომ მე ვერ გადააყენეს პატრიარქი მე დაიწყე და საუბარი და პატრიარქი აღარ გადადგა პატრიარქობიდან. ძალიან ძიმე რაღაცეებია, ხმართვა, ყველა დაიფაროს და ვინც ამას აყვება, ის მტერია ეკლესიისა, ის მტერია ჩვენი ქვეყნისა. დღეს არის პატრიარქის აღსადრების დღე, დღეს არის ძალიან დიდი ჩვენი ერისთვის და ხმართვა დიდხანს ვიცოცხლოს მისი თავი. მას კი არ ჭირდება თავი, ჩვენ ჭირდება. ჩვენ ჭირდება, მისი, იმიტომ რომ მის განეშე ძალიან გაგუჭირდება. მის განეშე ძალიან ძიმე მდგომარეობა იქნება, ძალიან ძიმე მდგომარეობა იქნება. ეს ანიშნავს იმას, რომ ჩვენ პატრიარქი კერპა და ყოს ვიღაცას ნახცე არ არის. ესე ნამდვილად არ არის. პროდუქტი ფოტოები ჩოლები ადამიანი გოსათვის არა მაგრამ მე წმინდანი გახდა ადამიანები ყოველას თავისი ნაკლიოს ყველა ადამიანს ყველაფერი შეიძლება ადამიანი ესე ჩვენ კათოლიკები არა ვართ როგორც კათოლიკები ძახიან რომ რომის პაპი ცნობილია ჩვენ ამას არ თუ ამას ესე არ ვარო მაგრამ ადამიანის ის ღვაწლი რაც მან მთელი ცხოვრება გაიგო იმას ადამიანი უნდა აფასებდე უნდა ხდებოდი ამ სიკეთეს მისგან გაკეთებულს და მადლიერებით უნდა იყო განწყობილი შენ ყველაფრის მიმართ და ყველას მადლიერება მართლა ჩვენ უძლეს პატრიარქის მიმართ და ვერთო დიდხანს გვიწოცხლოს მისი თავი ეს კურთხევა წალობა მადლი და სიკეთე არ მოგვს მერე და გაგოთ ყველა გაგახარო და ვერთი შეეცოთ თქვენ და განეცხორება